Turkeci mîndinare, arceunebze xmis mîcemis procesi dasrul da sa prezidento da sa parlamento arceunebși sa cutari poziții da fixireba mokalokebs, adgilobrivi droid tilis 8 saati dan saqamos 17 saatamde sheezlot. Taurobis meteaurobistvis sami candidati ibrzvis, mat choris aris mokmedi prezidenti Recep Tayyip Erdoğan, mis mtavar oponentat opoziciis ertiani candidati Kemal Kılıçdaroğlu moiazreba. Sa parlamento arceunebși ki 24 politikuri partia da 151 damoukidebeli candidati მონაწილეობს. Პარტიების ნაწილი არჩევნებში კოალიციებით არის წარმოდგენილი. არჩევნებს აშუქებს ჩვენი გადამღები ჯგუფი ლევან ახალაია და პაატა ჯორჯიაშვილი სტამბულში იმყოფებიან და მას ახლა მათ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ლევან, გამარჯობა. საინტერესოა რა გარემოში ჩაიარა ხმის მიცემის პროცესმა და როდის გახდება კონკრეტულად შედეგები ცნობილი. დიახ, მარია, მე ჩვენს მაყურებელს ვეტყვი, რომ ზუსტად აი ამ წუთას, ზუსტად 17 საათზე თურქეთის დროით, ანუ 18 საათზე Tbilisi-ის დროით დაიხურა უბნები თურქეთში საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში. Მოქალაქეებს ამ წუთიდან უკვე აღარ ექნებათ საშუალება, რომ მოხვდნენ საარჩევნო უბანზე და მისცენ საკუთარი ხმა. Ის ადამიანები, რომლებიც რიგში დგანან ახლაც კი და იყვნენ უკვე საარჩევნო უბანზე, ისინი დააფიქსირებენ საკუთარ არჩევანს. Შემდეგ კი უკვე უბნები დაიხურება და დაიწყება ყველაზე მთავარი, რაც არის ხოლმე არჩევნების დროს, ეს არის ხმების დათვლა. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თურქეთში დღეს საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები ერთდროულად იმართება. Სულ ცოტა ხნის წინ საკუთარი ხმა და საკუთარი არჩევანი დააფიქსირა თავარმა ორმა კანდიდატმა, რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა სტამბოლში მისცა ხმა და იქ დააფიქსირა თავისი არჩევანი. Მან განაცხადა, რომ ყველაფერი კარგად მიდის. Მან თქვა, რომ იმედი აქვს, რომ ამ არჩევნების შემდეგ თურქეთის განვითარება გაგრძელდება და ყველაფერი იქნება საუკეთესოდ მისი ერისთვის, მისი ქვეყნისთვის, თურქეთისთვის. ხოლო რაც შეეხება მის მთავარ კონკურენტ ოპოზიციის ერთიან კანდიდატს ქემალ კილიჩდაროღლუს, მან ხმა მისცა ანკარაში და მან განაცხადა, რომ ელოდება გაზაფხულს, რომელიც დადგება ამ არჩევნების შედეგად. ოპოზიციას აქვს გამარჯვების შედეგი, გამარჯვების იმედი და ელოდება სწორედ იმას, რომ ხელისუფლება შეიცვლება თურქეთში, თუმცა მართველი პარტია და პრეზიდენტი ერდოღანი ასევე დარწმუნებულები არიან საკუთარ გამარჯვებაში. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ეს არჩევნები არის ძალიან არაპროგნოზირებადი და ყველა, მათ შორის ჩვენც, ველოდები, თუ როდის გამოცხადდება შედეგები. რაც შეეხება შედეგების გამოცხადებას, მე ვეტყვი მაყურებელს, რომ წინასწარი პროგნოზების გაკეთებაც კი აკრძალულია თურქულ მედიაში. ზუსტად 21 საათამდე ადგილობრივი დროით, სწორედ ამ დროს ოფიციალურად უმაღლესი საბჭო საარჩევნო გამოაცხადებს როგორც აქტივობის შესახებ მონაცემებს, ასევე გამოაცხადებს წინასწარ შედეგებს. რაც შეეხება აქტივობას, რაც ჩვენ ვნახეთ დილიდან, აქტივობა საკმაოდ მაღალი იყო და ყველა ჟურნალისტი, თურქი ჟურნალისტი ჩვენთან საუბარში ასევე აღნიშნავს, რომ ყველა უბანზე ასე იყო. შესაბამისად, აქტივობამ შეიძლება გადააჭარბოს 80-90%-საც კი, ასეთ ინფორმაციას გვაწვდიან ჩვენი კოლეგები. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადებები, რომლებიც საარჩევნო ყუთთან მისულმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა, ქვეყნის პრეზიდენტმა და ასევე ოპოზიციის ლიდერმა გააკეთეს. Იმედი მაქვს, როდესაც ყველა ხმა დაითვლება, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ერისთვის, ჩვენი დემოკრატიისთვის კეთილი მომავალი დადგება. ეს კარგი იქნება ჩემი ქვეყნისა და თურქეთის დემოკრატიისთვის. ყველას ძალიან მოგვენატრა დემოკრატია. ყველას მოგვენატრა ერთიანობა, ყველას მოგვენატრა ერთმანეთის ჩახუტება. დღეიდან დაწყებული ღვთისნებით გაზაფხული დადგება ამ ქვეყანაში და ის სამუდამოდ გაგრძელდება. აქვე გეტყვით, რომ არჩევნებში სულ მონაწილეობს 4, უბრალოდ 3 კანდიდატი. მეოთხე კანდიდატი მუჰარემ ინჯე რამდენიმე დღით ადრე არჩევნებამდე მოიხსნა, მან საკუთარი ნებით მოხსნა კანდიდატურა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ თურქეთის განაცხადა, რომ მისთვის მიცემული ხმები მაინც ჩაითვლება ვალიდურად. შესაბამისად, დაითვლება ეს ხმებიც, ვინაიდან და რადგანაც ბიულეტენზე მისი სახელი და გვარი დარჩა. უბრალოდ ხელახლა დაბეჭდა ბიულეტენების ვერ მოხერხდა იმ დროში, რომელიც ჰქონდა უმაღლეს საბჭოს საარჩევნოს.
ჩვენ ველოდებით არჩევნების შედეგებს 21 საათზე უნდა გამოცხადდეს ადგილობრივი დროით, ეს არის თბილისის დროით 22 საათი შედეგები, ეს არის ისტორიული არჩევანი თურქეთისთვის, ვინაიდან დარადგენაც ასეთი არაპროგნოზირებადი და კონკურენტული არჩევნები ბოლო 20 წლის განმავლობაში თურქეთში არ ახსოვთ. შესაბამისად ჩვენ ველოდებით მოვლენების განვითარებას. რაც შეეხება კიდევ ერთხელ ვიტყვი პროცესთან დაკავშირებით ხმების დათვლის და ზოგადად მიმდინარეობასთან დაკავშირებით, ჩვენ ვერ ვნახეთ ვერანაირი ინციდენტი. თურქულ მედიაშიც პრინციპში არ ვრცელდება ინფორმაცია რაიმე სერიოზული ინციდენტების შესახებ უბნებზე. მთელი დღის განმავლობაში მობილიზებული იყო უბნებზე პოლიცია, რათა დაეცვა უსაფრთხოება, როგორც თურქეთის შინაგან საქმეთა მინისტრმა განაცხადა, დაახლოებით 600,000 პოლიციელი იცავდა დღეს უსაფრთხოებას. იყო მობილიზებული ვერტმფრენები და ასევე თვითმფრინავებიც, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში განაცხადეს. ასე რომ ყველანი ჩვენ ახლა ველოდებით 22 საათს თბილისის დროით, იმისთვის რომ გავიგოთ თუ როგორ დამთავრდება არჩევნები თურქეთში და ვის აირჩევს თურქეთის მოსახლეობა. მე და პაატა ჯორჯიაშვილი, ჩემი ოპერატორი, ვრჩებით ადგილზე და უახლეს ინფორმაციას მოგაწვდით. მადლობა ლევან, თურქეთიდან ლევან ახალაია საუბრობდა.